საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გაკვეთილის თემა არის რიცხვების გამოკლება. ამ გაკვეთილზე ჩვენ შევისწავლით რიცხვების ქვეშმიწერით გამოკლებას, ამოხსნით ამოცანებს და მაგალითებს. განვიხილოთ ამოცანა. სურათზე წერტილებით გამოსახულია ქალაქები: თბილისი, მცხეთა და გორი. მანძილი თბილისსა და გორს შორის არის 89 კილომეტრი. ხოლო მანძილი თბილისსა და მცხეთა შორის არის 24 კილომეტრი. მოხაზოთ, ანუ სულ არის 89 კილომეტრი, ხოლო ეს მანძილი არის 24 კილომეტრი. გვაინტერესებს, რა მანძილია მცხეთასა და გორს შორის, ანუ რამდენი კილომეტრია. იმისათვის, რომ ეს ამოცანა ამოხსნათ, ნახაზიდანაც კარგად ხედავთ, რომ თელ მანძილს, ანუ 89-ს, უნდა გამოვაკლოთ 24. 89-ს გამოვაკლოთ 24. ჩავწეროთ ეს რიცხვები ერთმანეთის ქვეშ. აუცილებლად ერთეულის ქვეშ ერთეული, ხოლო ათეულის ქვეშ ათეული. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გამოკლებას, ისევე როგორც შეკრებას, ქვეშმიწერით გამოკლებას, ვიწყებთ ყოველთვის უმცირესი თანრიგიდან, ანუ ერთეულებიდან. დავიწყეთ. 9 ერთეულს გამოკლებული 4 ერთეული. ეს არის 5 ერთეულის ტოლი. 8 ათეულს გამოკლებული 2 ათეული. ეს არის 6 ათეულის ტოლი. მივიღეთ ორ ნიშნა რიცხვი, სადაც არის 6 ათეული და 5 ერთეული. ანუ ეს რიცხვი არის 65. მანძილი მცხეთასა და გორს შორის ყოფილა 65 კილომეტრი. დავაკვირდეთ ამ გამოსახულებას. რასაც უნდა გამოვაკლოთ ამ რიცხვს, ანუ ჩვენ შემთხვევაში 89, არის საკლები. რა რიცხვიც უნდა გამოვაკლო ჩვენ შემთხვევაში 24, არის მაკლები. ხოლო გამოკლებისას მიღებული შედეგი, ჩვენ შემთხვევაში 65, არის სხვაობა. ანუ საკლები, მაკლები და სხვაობა. განვიხილოთ ამოცანა. დილით საგაზეთო ჯიხურში იყო 45 გაზეთი. ხოლო დღის ბოლოსთვის ჯიხურში დარჩა 19 გაზეთი. გვაინტერესებს, რამდენი გაზეთი გაიყიდა დღის განმავლობაში. ანუ სულ იყო 45 გაზეთი, დღის ბოლოს დარჩა 19 გაზეთი. გვაინტერესებს, რამდენი გაიყიდა. გამოვსახოთ ნახაზით. მთელი გაზეთების რაოდენობა გამოვსახოთ მონაკვეთით. სულ 45 გაზეთი. რაღაცა რაოდენობა გაიყიდა და ამის შემდეგ დარჩა 19 გაზეთი. იმის დასადგენად, თუ რამდენი გაზეთი გაიყიდა, 45-ს უნდა გამოვაკლდეს 19. 45-ს გამოვაკლოთ 19. ეს რიცხვები ჩავწეროთ ქვეშმიწერით. არ გვავიწყდება ერთეულის ქვეშ ერთეული, ხოლო ათეულის ქვეშ ათეული. კვლავ გამოკლებას ვიწყებთ უმცირესი თანრიგიდან, ერთეულებიდან. 5-9 არაკლდება. 4-დან გამოვყოთ 1 ათეული. 1 ათეული არის 10 ერთეული. 4-ის ადგილას დაგვრჩება 3 ათეული. ის 10 ერთეული მივცეთ ერთეულებს. 5 ერთეული და კიდევ 10 ერთეული იქნება 15 ერთეული. ახლა უკვე შეგვიძლია გამოვაკლოთ ერთეულებს ერთეული, ათეულს ათეული. 15-ს გამოკლებული 9, ეს არის 6 ერთეულის ტოლი. 3-ს გამოკლებული 1, ეს არის 2 ათეულის ტოლი. ანუ დღის განმავლობაში გაყიდულა 26 გაზეთი. გავიწაფოთ გამოკლებაში.
67-ს გამოვაკლოთ 36. ჩავწეროთ ქვეშმიწერით. 67-ს მინუს 36. ერთეულს გამოვაკლოთ ერთეული. 7-6 არის 1 სტოლი. 6-3 არის 3 სტოლი. მივიღეთ პასუხი 31. შემდეგ მაგალითზე გადავიდეთ. 77-ს გამოკლებული 18. 7-8 არ აკლდება. 7 ათეულიდან გამოვყოთ 1 ათეული. ავიღოთ 1 ათეული და მივცეთ ერთეულებს. 1 ათეული არის 10 ერთეული. 7 ათეულის ადგილას გვექნება 6 ათეული, ხოლო 7 ერთეულის ნაცვლად გვექნება 17 ერთეული. ახლა შეგვიძლია გამოვაკლოთ. 17 მინუს 8 ეს არის 9 სტოლი. 6 მინუს 1 ეს არის 5 სტოლი. მივიღეთ რიცხვი, რომელიც შედგება 5 ათეულისაგან და 9 ერთეულისაგან. შემდეგი მაგალითი. 60 გამოვაკლოთ 49. 0-ს 9 არ აკლდება. 6-დან ავიღოთ 1 ათეული. გამოვყოთ 1 ათეული, ანუ 10 ერთეული. ათეულებში დაგვრჩება 5 ათეული. ხოლო ერთეულებში გახდება 10 ერთეული. ახლა შეგვიძლია გამოვაკლოთ 10 მინუს 9 ეს არის 1 სტოლი, 5 მინუს 4 არის 1 სტოლი. ანუ პასუხი ყოფილა 11. გადავიდეთ სამნიშნა რიცხვებზე. 586 მინუს 365. აუცილებლად ერთეულის ქვეშ ერთეული, ათეულის ქვეშ ათეული, ასეულის ქვეშ ასეული. დავიწყოთ გამოკლება. 6-5 არის 1 სტოლი, 8 ათეულს მინუს 6 ათეული, ეს არის 2 ათეულის სტოლი, 5 ასეულს მინუს 3 ასეული, ეს არის 2 ასეულის სტოლი. ანუ ჩვენი პასუხი არის 221. ცოტა გავართულოთ. 586 გამოვაკლოთ 367. 6-7 არ აკლდება. დავიხმაროთ ათეული. გამოვყოთ 1 ათეული. ათეულებში დაგვრჩება 7 ათეული. ერთეულში გვექნება 16 ერთეული. შეგვიძლია გამოვაკლოთ. 16 ერთეულს მინუს 7 ერთეული. ეს იქნება 9 ერთეულის სტოლი. 7 ათეულს მინუს 6 ათეული. ეს იქნება 1 ათეულის სტოლი. 5 ასეულს მინუს 3 ასეული, ეს იქნება 2 ასეულის სტოლი. პასუხი მივიღეთ 219, რომელიც სამნიშნა რიცხვია. განვიხილოთ კიდევ ერთი ამოცანა. ერთ საცავში 600 კილოგრამი ვაშლია. მეორეში 325 კილოგრამით ნაკლები. გვაინტერესებს, რამდენი კილოგრამი ვაშლია მეორე საცავში. ამოცანას პასუხი რომ გავცეთ, 600-ს უნდა გამოვაკლოთ 325. ით ნაკლები, ეს არის გამოკლება. 600-ს გამოვაკლოთ 325. ჩავწეროთ ეს რიცხვები ერთმანეთის ქვეშ, ანუ გამოვაკლოთ ქვეშმიწერით. 600-ს გამოვაკლოთ 325. გამოკლებას ვიწყებთ ერთეულიდან. ერთეულს ერთეული არ აკლდება. ერთეულს უნდა დაეხმაროს ათეული, მაგრამ ათეულიც ვერ ეხმარება ერთეულს. ასეულიდან გამოვყოთ 1 ასეული. 1 ასეული რამდენი ათეულია? 1 ასეული არის 10 ათეული. 6-ის ადგილას 6 ასეულის ნაცვლად გვექნება 5 ასეული. 1 ასეული უკვე ვთქვით, რომ არის 10 ათეული. ათეულში გვექნება 10 ათეული. ახლა ერთეულს უნდა დაეხმაროს ათეული. ათეულებიდან გამოვყოთ 1 ათეული, ანუ 10 ერთეული. მო, წავშალოთ ეს 10. ათეულის ადგილას დაგვრჩება 9 ათეული.
ხოლო ერთეულის ადგილას გვექნება 10 ერთეული. ახლა უკვე შეგვიძლია დავიწყოთ გამოკლება. ერთეულს ერთეული, 10-ს 5 არის 5-ის ტოლი, 10-ს 10-ეული, 9-ეულს მინუს 2 ათეული, ეს არის 7 ათეულის ტოლი, 100-ეულს 100-ეული, 500-ეულს მინუს 3 ათეული, ეს არის 2 ათეულის ტოლი. ანუ მეორე საცავში ყოფილა 275 კილოგრამი ვაშლი. შევასრულოთ მოქმედებები. 500-ს გამოვაკლოთ 464. ჩავწეროთ ქვეშ მიწერით. 502 მინუს 464. ვიწყებთ გამოკლებას ერთეულიდან. 2-ს 4 არაკლდება. ათეული უნდა მიეხმაროს. მარა ათეულები არ გვაქვს. ასეულიდან ავიღოთ 1 ასეული. გამოვყოთ 1 ასეული. 1 ასეული არის 10 ათეული. 5-ის ადგილას დაგვრჩება 4 ასეული. ათეულში გვექნება 10 ათეული. ახლა ათეული უნდა მიეხმაროს ერთეულს. ანუ ათეულიდან უნდა გამოვყოთ 1 ათეული. იგივე 10 ერთეული. 10-ის ადგილას გვექნება 9 ათეული. ერთეულების ადგილას 12 ერთეული. ახლა შეგვიძლია გამოვაკლოთ. 12-ს მინუს 4, ეს არის 8-ის ტოლი. 9-ს მინუს 6, ეს არის 3-ის ტოლი. 4-ს მინუს 4, ეს არის 0. 0 უკვე არ იწერება. მივიღეთ ორნიშნა რიცხვი, სადაც არის 3 ათეული და 8 ერთეული, ანუ 38. გადავიდეთ შემდეგ მაგალითზე. 346. სამნიშნა რიცხვს უნდა გამოვაკლოთ ორნიშნა რიცხვი. არ გვავიწყდება ერთეულის ქვეშ ერთეული, ათეულის ქვეშ ათეული. ანუ 346 მინუს 87. ერთეულს ერთეული არაკლდება. დაგვეხმარება ათეული. გამოვყოთ 1 ათეული. 4 ათეულის ნაცვლად გვექნება 3 ათეული. 6 ერთეულის ნაცვლად გვექნება 16 ერთეული. 16-ს მინუს 7, ეს იქნება 9-ის ტოლი. გადმოვედით ათეულებზე. 3-ს 8 არაკლდება. ათეულს უნდა დაეხმაროს ასეული. გამოვყოთ 1 ასეული, იგივე 10 ერთეული. გვექნება 13 ასეული. ათეული, ასეულში დაგვრჩება 2 ასეული. 13 ათეულს მინუს 8 ათეული, ეს არის 5 ათეული. 2 ასეულს არაფერი არაკლდება. პირდაპირ ჩამოვა 2 ასეული. ანუ მივიღეთ სამნიშნა რიცხვი, რომელიც ტოლია 259-ის. შემდეგი მაგალითი. ოთხნიშნა რიცხვს უნდა გამოვაკლოთ სამნიშნა რიცხვი. 1000 უნდა გამოვაკლოთ 341. როგორც ხედავთ, ერთეულში, ათეულში და ასეულში გვაქვს ნულები. 1000-ეულიდან გამოვყოთ 1 ათასეული. ათასეული აღარ დაგვრჩება. აქ იქნება 0. 1 ათასეული რამდენი ასეულია? 1 ათასეული არის 10 ასეული. დავწეროთ. შემდეგ 10 ასეულიდან გამოვყოთ 1 ასეული ათეულებისთვის. 1 ასეული არის 10 ათეული. 10 ასეულის ნაცვლად გვექნება 9 ასეული, ათეულებში გვექნება 10 ათეული. ახლა ათეულებიდან უნდა გამოვყო 1 ათეული ერთეულებისთვის. ათეულებში დაგვრჩება 9 ათეული, ერთეულში გვექნება 10 ერთეული. ახლა უკვე შეგვიძლია შევასრულოთ გამოკლება. 10-ს მინუს 1, ეს არის 9-ის ტოლი. 9-ს მინუს 4, ეს არის 5 ათეულის ტოლი. 9-ს მინუს 3 ასეული, ეს არის 6 ასეულის ტოლი.
ნული აღარ ჩამოგვაქვს. Ანუ მივიღეთ სამნიშნა რიცხვი, რომელიც შედგება 6 ასეულისაგან, 5 ათეულისაგან და 9 ერთეულისაგან. Ანუ 6:59. ამოხსნათ ერთი სახალისო ამოცანა. მოცემული გვაქვს ნახაზი. გვაინტერესებს ამ ნახაზზე სულ რამდენი სამკუთხედია გამოსახული. ერთი სამკუთხედი, მეორე სამკუთხედი. ეს პატარაც არის სამკუთხედი. ანუ ამ ნახაზზე სულ გვაქვს 3 სამკუთხედი. შემდეგი ნახაზი. რამდენი სამკუთხედია ამ ნახაზზე? ერთი სამკუთხედი, მეორე სამკუთხედი და თვითონ თლიანად მესამე სამკუთხედი. ამ ნახაზზეც გვაქვს 3 სამკუთხედი. მესამე ნახაზი, აქ ყურადღებით ვიღოთ. ერთი სამკუთხედი, მეორე, მესამე, მეოთხე. მეხუთე სამკუთხედი, მეექვსე სამკუთხედი, მეშვიდე სამკუთხედი და მერვე სამკუთხედი. ანუ ამ ნახაზზე სულ არის 8 სამკუთხედი. ამით ჩვენი გაკვეთილი ამოიწურა. იმისათვის რომ გაიწაფოთ რიცხვების ქვეშმიწერით გამოკლებაში, ამოხსენით ამოცანების და სავარჯიშოები მესამე თავის მეხუთე და მეშვიდე პარაგრაფიდან. გისურვებთ წარმატებებს.